გამოცული კანონის შესახებ იმსჯელებენ ევროპარლამენტშიც. სამოქალაქო საზოგადოების ფონდის ინფორმაციით, დიდი ალბათობით კანონმდებლები საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით საკუთარ მკაფი ოპოზიციას მომდევნო კვირას გაასაჯაროვებენ. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ნაწილის წარმომადგენლები ახლა ბრიუსელში იმყოფებიან, სადაც მომდევნო დღეების განმავლობაში შეხვედრებს ევროპულ ინსტიტუციებში გამართავენ. ლუკა ხაჩიძე გვერდება დეტალებით. იახსოფ მოლოდინი არის რომ საქართველოს შესახებ დებატები ევროპარლამენტში გამართება მომდევნო კვირას, ეს საკითხი დაზუსტდება სავარაუდოდ პარასკევს ან შაბათს, მაშინ როდესაც საიძე აისახება ხოლმე მომდევნო კვირის საკითხების ჩამონათვალი. ის რომ კანონმდებლები აპირებენ ამ საკითხზე საუბარს, ამის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს სამოქალაქო საზოგადოების ფონდიც, რომლის წარმომადგენლებიც მესამე სექტორის სხვა წარმომადგენლებთან ერთად შეხვედრებს მართავენ ბრიუსელში. ორგანიზაციის ცნობით, ევროდეპუტატები პოზიციას დააფიქსირებენ იმ უარყოფით გავლენებზე, რაც ამ კანონის მიღებას შესაძლოა ჰქონდეს საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობაზე. მოლოდინი იმის შესახებ, რომ იგეგმება დისკუსია რუსულ კანონზე და მეტიც, სავარაუდოდ რეზოლუციის მიღებაც გააჩინა ვიოლა ფონ კრამონმაც, რომელმაც დაწერა, რომ პარლამენტი პოზიციას რეზოლუციაშიც ასახავს. დისკუსიამდე ფორმულამ ევროპარლამენტის პრესსამსახურს კითხა, როგორია ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოს პოზიცია რუსულ კანონზე. ევროპარლამენტი მიესალმა 2023 წლის დეკემბერში საბჭოს გადაწყვეტილებას საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. ის კარგად ასახავს ქართული ხალხის დიდი უმრავლესობის ნებას, რომლებსაც სურთ, რომ საკუთარი ქვეყანა ევროპულ გზას მიყვას. თუმცა ეს გადაწყვეტილება იყო პირობითი იმ გაგებით, რომ საქართველო გადადგამს შესაბამის ნაბიჯებს, როგორც ეს ჩადებულია ევროკომისიის რეკომენდაციებში. კერძოდ, ეს გულისხმობს იმის უზრუნველყოფას, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ საქართველოში შეძლოს თავისუფლად მუშაობა ხელსაყრელ გარემოში, რასაც დემოკრატიისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოში 2024 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების გათვალისწინებით. ევროპარლამენტისთვის კანონის უზენაესობას, ყოვლისმომცველი სასამართლო რეფორმის საჭიროებას, ჯანსაღ საარჩევნო სისტემას, შიდა დეპოლარიზაციას, აქტიურ სამოქალაქო საზოგადოებას, მედიის თავისუფლებას და დეზინფორმაციასთან ბრძოლას საკვანძო მნიშვნელობა აქვს. ევროკავშირი მოუწოდებს პოლიტიკურ ლიდერებს საქართველოში მიიღონ და განახორციელონ რეფორმები, რომლებიც შესაბამება ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ მიზანს. კანონპროექტი ემსახურება მხოლოდ ოლიგარქს და მის უფროსებს. კრემლში დაწერა გერმანელმა ევროპარლამენტარმა ვიოლა ფონ კრამონმა რუსულ კანონზე. ქართველებმა იციან, საიდან მოდის რეალური საფრთხე, ვკითხულობთ კიდევ ერთი დეპუტატის, ანა ფოტიგას პოსტში. ისინი ამ საკითხზე თუ დისკუსია გაიმართება პარლამენტში, დიდი ალბათობით იქნებიან სპიკერები, რადგან საქართველოს საკითხებზე მუშაობენ და არიან ასევე საგარეო კომიტეტის წევრებიც. დებატებამდე უკვე არსებობს ევროპარლამენტართა ერთობლივი განცხადება. მოუწოდებთ ევროკომისიას დააკვირდეს, შეესაბამება თუ არა საქართველოს ხელისუფლების ასეთი გადაწყვეტილებები კანდიდატი ქვეყნის სტატუსს და დროულად უზრუნველყოს საკუთარი შეფასების გამოქვეყნება, წერია ამ დოკუმენტში.